ეკონომისტი, ინჟინერი, მეცნიერი და ბიბლიოთეკარი. ეს იმ პროფესიების მცირე ჩამონათვალია, რომელთა სფეროშიც ვენერა კუჭუხიძე ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე მოღვაწეობდა. 30 წელი საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტის ქუთაისის ფილიალში ლექციებს კითხულობდა. ქალბატონი ვენერა 85 წლისაა და ამჟამად ბიბლიოთეკარია. ვინც მე სპეციალობას მასწავლიდა, იმან მომიყვანა აქ. 30 წელი მე მიმყავდა ლექცია ლაბორატორიები, როგორც დღის, ასე საღამოს დაუსწრებელი განყოფილების სპეციალობებზე. 1980 წლიდან 2005 წლამდე ვიყავი პროფკავშირის თავმჯდომარე, კურატორთა საბჭოს თავმჯდომარე. დაჯილდოებული ვარ ორდენით. შოთშეჯიბრში გამარჯვებულის, ხოლო 2004 წელს უნივერსიტეტმა დამაჯილდოვა ღირსების ორდენით. დაჯილდოებული ვარ ქალაქის მერის მიერ საპატიო ღირსეული ღვაწმოსილი ქუთაისელის საპატიო სიგელით. გარდა ამ წოდებებისა, ვენერა კუჭუხიძე საზოგადოებების ქუთაისელის ბაღის კიდის გამგეობისა და საქართველოს ქალთა ასოციაციის წევრიცა. მიუხედავად ასაკისა, დღემდე აქტიური ცხოვრებით ცხოვრობს. ვარ სამ წიგნში ჩვენ საქართველოს ქალები, ინჟინერი ქალები და ვინ-ვინ არის იმერეთში. თბილისში რომ სწავლობდი, სახელმწიფო ანსამბლში ცეკვავდი. და მის შემდეგ მიუხედავად წლოვანებისა დღემდე ცეკვავ. ასე რომ ეს არ დამთავრდება რაიმე ღონისძიება, რომ მე ცეკვებით არ ესა, ხო და ამ ჯერჯერობით დამთავრდა ვარ და ასე რომ დამაფასა ძალიან ჩემმა ფაკულტეტმა და აღმენიშნეს ეს იუბილე ოქტომბრის თვეში და ბევრი ვიცეკვე სხვადასხვის სინაცხავდა. ვენერა კუჭუხიძე 12 სახელმძღვანელოსა და 52 სამეცნიერო სტატიის, ასევე 3 გამოგონების ავტორია. იგი 20 წელია რაც ბიბლიოთეკაში მუშაობს. შემდეგ უკვე გავიარე კურსები ბიბლიოთეკის იმითი განხრით, ხო ვიყავი კათედრის გამგის მოადგილე, დეკანის მოადგილე, მერე გავიარე კურსები, რადგან ის უკვე გავდა ბიბლიოთეკის განხრით და მის შემდეგ მუშაობ ბიბლიოთეკაში დღემდე. და ამით რამდენი წელია? ას ბიბლიოთეკაში. დაახლოებით იქნება 20 წელი რა. ხო და ასე რომ არც ვაპირებ ჯერ კიდე. არ ვაპირებ ჯერ მას, რადგან მეხსიერება არ მღალატობს. მიყვარს გაზეთები, ახლა დღეს შევიძინე ორშაბათობით პრესა, კროსვორდების შევსება და ამ აქტიურ ცხოვრებას ვეწევი ამ ჩვენს ბაღის კიდეში, ხშირად ღონისძიებებს ვაწყობ და თვეში ერთხელ ვიკრიბებით, ხო და გვაქვს სალონური საღამოები და მოკლედ ასე რომ ანუ აქტიურად მუშაობ. აქტიურად მუშაობ, ხო. ოჯახი ხელს მიწყობ. ამბობს, რომ განვლილი 85 წელი ნაყოფიერი იყო. მიღწევებით კმაყოფილია და სასიამოვნო მოგონებებსაც იხსენებს. კმაყოფილი ვარ ჩემი განვლილი ცხოვრებით. არაფერზე არ მწყდება გული, განვლილი ცხოვრებით დედად კმაყოფილი ვარ. განვლილმა ცხოვრებამ დამწლებმა რა გასწავლათ? ხო, რა ვიცი, აბა, ბევრი სიკეთე უნდა აკეთო ამ ქვეყნად. და მეც ვცდილობ, რომ სიკეთე ვაკეთო. და იქამდე ზამთარში, როცა სტუდენტებთან ერთად მუშაობდი, ზამთარში მაშინ 92 სიცივეები იყო და ისა და სახში ვიბარებდი ბავშვებს, რომ სითბოში, რომ არ გაცივებულიყვნენ და დღესაც რო შემხვდებიან ჩემი ყოფილი სტუდენტები, ესე იგი მე ვერ ვცნობ იმას და იმიტომ რომ გავიდა რამდენი წელი და ახლა 20 წელი აქა ვარ. ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი დირექტორის ბატონი გიორგის, ძალიან ყურადღებიანი და კეთილშობილი ადამიანი ბრძანდება. ხო და ასე რომ მადლობელი ვარ უფლის. ერთადერთი სურვილი აქვს, იცოცხლოს, აკეთოს საყვარელი საქმე და ემსახუროს ქუთაისს. მომავალში მინდა ვიცოცხლო და ვემსახურო ჩემს ბიბლიოთეკას. ესაა ჩემი ოცნება, რომ ვიცოცხლო, იმიტომ რომ მე უკვე გადაახი, აღებ გადაახ, ხო და შევძლო, რომ მე 1-2 წელი მაინც ვიმუშაო ჩემს საყვარელ უფროსთან ერთად. ძალიან კარგი სამყავს ბატონი გიორგი, განათლებული და ძალიან ესეთი ყურადღებიანი პიროვნება.
Negativi Kalbaton Veneras ჯანმრთელობასა და დიდხანს სიცოცხლეს უსურვებს. Ქეთი გელაშვილი, Telekompania Negativistvis.